რა სიტყვის ხალხი? ხალხი ჭრელია. ენა კი უძლო და საშინელი. სად იყო ხალხი, როს მე მტკიო და ახლა ვუსმინო? საკვირველია. რა სიტყვის ხალხი? აღარ მატარდებს, აღარ მაღელვებს, აღარც მაბრაზებს. სად იყო ხალხი, როცა ვტიროდი, როცა ეს გული დალეც დაბზარეს? რა სიტყვის ხალხი? რაც უნდათ ის თქვა. ბოლო ნათქვამი უფლის თქმულია. ვინაც ობოლია, ასე გამწირა მისი ცხოვრება, სვეტბეთკრულია. რა სიტყვის ხალხი? რაც უნდა ის თქვა. რაც უნდა ჭორის მატით მოსონ. რაც უნდა ზურგზე ქვა ღორღმესროლონ, რაც უნდა მწიხლონ, რაც უნდა მქოლონ. მაინც ამაო არის მცდელობა. ვერ შემაშინებს ხალხი რის ხანე. რადგან უფალმა მე მიწყალობა მზე, გზა, იმედი, რწმენა, სისხამე. რა სიტყვის ხალხი?